მოგესალმებით, ბიჭი, უფასო ტელემაყურებლებო, ეს არის გადაცემა მიზანთან ახლოს, მე კი მის წამყვანი მარტა ბიბილაშვილი გახლავართ. როგორც ხედავთ, დღეს ჩვენ მიმყოფებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მე-6 კორპუსში. დღევანდელ ჩემს გადაცემას დაუთმობ ამავე უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის ფაკულტეტის პირველი კურსის სტუდენტს, ნათია დარსალიას. სულ ცოტა ხანში მე სტუმართან ერთად შემოგიერთდებით. ნათია, მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ დრო გამონახე ჩვენთვის და მინდა პირველი კითხვით მომმართო. რამ განაპირობა ის, რომ ეს პროფესია აირჩი? მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ეს პროფესია ანუ ბავშვობიდან მომწონდა. მომწონდა ის ფაქტი, რომ ჟურნალისტიკა არ შემოიფარგლება რაღაც გარკვეული დროის საათებით, ანუ სამუშაო საათებით, ანუ არიწყება 9-ზე და არიწყება 6-ზე შენი სამუშაო. მომწონდა ის, რომ ჟურნალისტიკა აქვს ანუ ძალიან კარგი ურთიერთობა საზოგადოებასთან და ჟურნალისტის პროფესია განისაზღვრება თვითონ საზოგადოებით. აჰა, ვიცი რომ 70%-იანი გრანტის მფლობელი ხარ, დარწმუნებული ვარ ბევრი შრომი ამისთვის და დაახლოებით თუ შეგიძლია გადმოგცა, გვითხრა, რა იგრძენი, როდესაც გააცნობიერე რომ შენი შრომა დაფასდა. ანუ მე ვთქვი რომ მართლა ძალიან ბევრი შრომი ამისთვის, რომ ამისთვის მიმეღწია. მართალია, ანუ ამ ხელა გრანტს არ ველოდი, მაგრამ ამიტომ ვთქვი რომ ეს იყო ერთ-ერთი დავიწყარი დღე ჩემს ცხოვრებაში, როდესაც მე გავიგე ჩემი შედეგები. აჰა. კმაყოფილი ხარ შენი არჩევანით? Я кма опеливал, амшамат журналистика საჩეხება ჩვენ სწავლობ ჟურნალისტიკის შესავალს უნივერსიტეტში და ფიქრობ რომ მე ანუ ძალიან საინტერესოა. ვაპირებ მეორე სემესტრიდან ავერჩიო კიდევ სხვა საგნები რომელიც ჟურნალისტიკას უკავშირდება და ვთვლი რომ ჩემი ცოდნა უფრო გამეღრმავდება და ვთვლი რომ ანუ ძალიან კარგი არჩევანი გავაკეთე და ჟურნალისტიკა ავირჩიე. აჰა. მოგწონს შენი უნივერსიტეტი? საკმარისად აქტიურია თუ არა შენი ცხოვრების სტილის და შენი პროფესიისთვის? ან ჩემი უნივერსიტეტი ძალიან მომწონს. თუ რომ თქვენი სახელმწიფო უნივერსიტეტი ერთ-ერთი პრესტიჟული უნივერსიტეტია საქართველოში და ძალიან ამაყობი მით რომ ამ უნივერსიტეტის სტუდენტი ვარ. თუ რომ ანუ აქ ძალიან ბევრი ღონისძიება ტარდება, მართალია ანუ ამჟამად არ ვარ თვითმმართველობაში გაწევრიანებული, თუმცა ვაპირებ გავწევრიანდე და მეც უფრო და უფრო ჩავერთო ამ ღონისძიებებში. ძნელია რა თქმა უნდა სტუდენტობა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ახალ ცხოვრებას იწყებ ადამიანი და ბევრი მეგობარი შეიძინე თუ არა უკვე. მეგობრები შევიძინე, თუმცა ანუ ცოტა მიჭერს, იმიტომ რომ ანუ ჩვენთან ანუ არ ყავს ჯგუფი, ყავს თლიანად კურსი, ყოველს ანუ გვაქვს არჩეული 6 საგანი და ყველა ანუ 6 საგანზე ვართ სხვადასხვა ბავშვებთან. სწორედ ამიტომ თვითონ ცოტა ძნელია ბავშვებთან დაახლოება, მაგრამ ყავს უკვე რამდენიმე მეგობარი. რას ნიშნავს შენთვის რა შეგრძნება იყო წარმატებული სტუდენტი? ანუ მე ანუ ძალიან მეამაყება იმით, რომ ვარ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი და თუ მინდა რომ გავამართლა ამ უნივერსიტეტის იმედები და გავხდე ერთ-ერთი წარმატებული ჟურნალისტი. სწორედ ამაზე მინდა გკითხო, რა არის შენი აზრით საჭირო აი წარმატების ფორმულა, ასე ვთქვათ, ჟურნალისტისთვის? ანუ იმისათვის რომ გახდე წარმატებული ჟურნალისტი, უნდა ქონდეს გარკვეული თვისებები. პირველ რიგში უნდა იყოს კომუნიკაბელური, უნდა შეგეძლოს ადამიანთან ურთიერთობა, უნდა შეგეძლოს მასთან საუბარი, უნდა გეხერხებოდეს წერა და უნდა იყოს საინტერესო და აქტიური ადამიანი. ვინ არის შენთვის მისაბაძი ჟურნალისტი თუ არ გყავს? მისაბაძი ჟურნალისტი ამჟამად არ გყავს. ნათია, ბევრი ამბობს სკოლაში ყოფნისას, მე-12, მე-10 კლასელებიც კი უკვე ამბობენ, რომ როცა სკოლას დაამთავრებენ, არ მოენატრებათ. მინდა გითხრა შენ თუ გენატრება სკოლა და განსაკუთრებით სკოლიდან რა მოგენატრა? ანუ მე ცოტასაც აბიტურიენტი ვიყავი, მივისწრაფოდი იმისკენ, რომ მალე დამემთავრებინა სკოლა და რაღაც დამეწყო რაღაც ახალი, ანუ უნივერსიტეტი და ანუ ახალი ნაბიჯი გადამედგა ჩემს ცხოვრებაში, მაგრამ ამჟამად ფიქრობ, რომ სკოლა ანუ ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი ადამიანის ცხოვრებაში, ძალიან მიანატრება ბავშვები, განსაკუთრებით მიანატრება ნასწავლებები და სადო მიანატრება ის გარემო, რომელიც სკოლაში არსებობდა. რომელ სკოლაში სწავლობდი? ანუ სულ შევიცვალე სამი სკოლა და საბოლოო დაამთავრე სკოლა ლიცეუმი თამარიოლი. შენ ახსენე რომ ბავშვები ძალიან გენატრება. ხშირად იკრიბებით თუ არა კლასელები, იმიტომ რომ მეც თვითონ მე-12 კლასში ვარ და ხშირად ვამბობთ რომ შევიკრიბებით, სულ ერთად ვიქნებით და ანუ მე-12 კლასში განსაკუთრებით სულ ამბობთ იმას, რომ სად ჩავაბარებდით, ამის შემდეგ სულ ვიქნებოდი სულ ერთად, ვიმილით ექსკურსიებს და წავიდოდით რესტორნებში, მაგრამ საბოლოოდ ანუ ისე მოხდა, რომ ანუ ყველას ჩვენი ცხოვრება გვაქვს, ანუ დატვირთული გრაფიკი გვაქვს უნივერსიტეტში და სწორედ ამიტომ ვერ ახერხებ ყოველთვის შეკრებას, მაგრამ ანუ იშვიათად მაინც ვცდილობთ, რომ ნახოთ ერთმანეთი. დაანძმა თუ ყავს და მაინტერესებს მათგან თუ არის რომელიმე სტუდენტი? ძმა მყავს დაოჯახებული და მანაც დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. აჰა. მაინტერესებს თავისუფალ დროს სად ატარებ? თავისუფალ დროს ვარ მეგობრებთან და როდესაც მაქვს რომ მაშინ ყოველთვის ცეკვა. აჰა.
Meine Profession ist ein Teil der Profession, die ich in der Journalistik habe. Ich habe mich mit der Psychologie beschäftigt, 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 ich habe mich mit der Psychologie Ich habe mich nicht mehr so gut gemacht.
და ანუ ფიქრობ რომ მომავალშიც ჩემი პროფესია და ჩემი ოჯახი თქვენც ანუ შეეთავსება და არ იქნება რამე დისკომფორტი და ყველაზე მეტად ჟურნალისტიკაში სწორედ ის მომწონდა რომ ჟურნალისტიკას არ აქვს რაღაც გრაფიკი თვითონ საზოგადოება ადგენს ამ გრაფიკს და სწორედ ამიტომ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი მიზეზი რომ რაღაც მე ჟურნალისტიკა ავირჩიე სწორედ ამიტომ ალბათ ჩემი ოჯახიც ხელ შემიწყდა ამის შენარჩუნებაში ბევრი ამბობს რომ დღევანდელ დღეს მედია არ არის თავისუფალი რას ფიქრობ ამაზე ჩემი აზრითაც მედია ამჟამად თავისუფალი არ არის, იმიტომ რომ ძალიან ხშირად შეიმჩნევა რაღაც ზეკავლენები მათზე. რომელ ტელევიზიაში შესრულებდი მუშაობას? საქართველოს ფარგლებში ვარ. მისრულებდი იმ ტელეკომპანია იმეთში მუშაობას. და რატომ? უბრალოდ ძალიან მიყვარს ეს არხი. პერსპექტიულია თუ არა საქართველოში შენი პროფესია? ანუ ჩემი აზრით საქართველოში ჩემი პროფესია პერსპექტიულია და თუ ადამიანი ცდილობს და თუ ადამიანი გააკეთებს ყველაფერს იმისთვის და აკმაყოფილებს ყველა იმ სტანდარტს, რომელიც აუშავს ჟურნალისტიკას ჭირდება, მას არ გაუჭირდება სამსახურის ზონა და სწორედ ამიტომ თვლი რომ ჟურნალისტობა პერსპექტიულია. რომ გქონდეს საშუალება, მიგიწვიონ თქვათ საზღვარგარეთ და გითხრან რომ ანუ კონტრაქტით და აღარ ჩამოხვალ საქართველოში. დათანხმდებოდი თუ არა? ანუ ამას არ მიფიქრია, მაგრამ უფრო მეტად, ანუ ჩემი აზრით ძალიან გამიჭირდება საქართველოს დატოვება, რადგანაც თუნდაც იმ ხრივ რო აქ ძალიან მეგობარი ყავს, აქ ყავს ოჯახი, აქ ყავს ნათესავები, სწორედ ამიტომ თვლი რომ უფრო მეტად ვისურვი საქართველოში მოჩობა, ვიდრე სხვაგან საზღვარგარეთ. როგორ ფიქრობ, შენ სფეროში ბევრი კონკურენტი გაყოლება? ჩემი აზრით ჩემს სფეროში ძალიან ბევრი კონკურენტი მეყოლება, რადგან თუნდაც შენს ფაკულტეტზე ან უნივერსიტეტში ძალიან ბევრი ბავშვი სწავლობს ამ ფაკულტეტზე. ამის გარდა არის ძალიან ბევრი უნივერსიტეტი, რომელზეც ანუ სხვა ბავშვები სწავლობენ და ფიქრობ, რომ თითოეული მათგანი ანუ მოტივირებულია იმისთვის, რომ გახდეს წარმატებული ჟურნალისტი. თუნდაც ჩემს ჯგუფში არის ძალიან ბევრი ბავშვი, რომლებიც ძალიან ძალიან კომუნიკაბელები არიან, ძალიან დაინტერესებული ამ საგნით და სწორედ ამიტომ თვლი რომ ისინი საბოლოოდ ძალიან დიდ კონკურენციას გამოიწვევენ. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი საკმაოდ პრესტიჟულია და თუ შეგიძლია დაახლოებით გითხრა, როგორ ისწავლება სიმკაცრეა თუ არა? ანუ უნივერსიტეტში არის ზომიერად სიმკაცრე, თვლი რომ ლექტორები არიან ძალიან ანუ მომთხოვნები და სწორედ ამიტომ თითქოს გაბატონებული აზრი ამ უნივერსიტეტებში სწავლა არ არის და ანუ ის შედარებით სკოლასთან შედარებით არ არის იმდენად დამღლელი, ანუ ეს თვლი რომ არასწორია, რადგანაც ახლაც მიწევს გამოების გათელება და ახლაც ამით უმეტეს ვეწყება კოლოკვიუმები და სწორედ ამიტომ თვლი რომ აქ ძალიან კარგი სწავლაა. ანუ რამის დაამატებდი თუ არა თქვა სტუდენტურ ცხოვრებას, შენ რომ იყო ლექტორი? რა მიღონისძიებას თუ დაამატებდი, რომ სტუდენტები წაგეხალისებინა? ან გასვლითი გაკვეთილები, ან ფილმების ჩვენება? ფილმების ჩვენება ამჟამად მიმდინარეობს ჩვენთან. პრაქტიკები თუ გიტარდებათ? პრაქტიკები ამჟამად არ გვიტარდება, ან ეს იწყება უკვე მეორე კურსიდან. სტუდენტობა ამბობენ რომ იმდენად დამღლელი არ არის რამდენად სკოლა. ეთანხმები თუ არა ამას? ანუ ამას არ ვეთანხმები, რადგანაც ანუ სკოლაში უბრალოდ ის იყო რომ იწყებოდა დილას 9-ზე, მთავრდებოდა 3 საათზე, მაგრამ ანუ აქ ანუ დღეს გააჩნია სამშაბათოდ მაგალითად 7 საათზე ვამთავრებ, 4 ჩამოთავით 11 საათზე, სწორედ ამიტომ დღეს გააჩნია, თორემ თქვი რომ სტუდენტობა ძალიან დამღლელი ადამიანისთვის. წარმატებულ სტუდენტს რჩება თუ არა დრო გართობისთვის? წარმატებულ სტუდენტს გართობისთვის ნაკლებად რჩება დრო. ანუ ისევ სწავლობ ბევრს როგორც ადრე? დიახ. რა ასახში გადაწყვეტა ჟურნალისტობა? ანუ როგორც უკვე ახსენე, ჟურნალისტიკა ანუ ბავშვობიდან მომწონდა და ბავშვობიდან მინდოდა რომ ჟურნალისტი გავხდარიყავი, თუმცა შემდგომ ფიქრობდი რომ შეიძლებოდა ანუ იურიდიულზე ჩაებარებინა და საბოლოოდ მე-12 კლასში გადაწყვიტე რომ ჟურნალისტიკა ჩემი პროფესია უნდა გავხდარიყო. ბავშვობიდან თუ ავლენდი ჟურნალისტობის ნიჩს? ან ვიდეოებს თუ იღებდი, ან კი ანუ კლასელები თუ მეგობრებსაც ერთად ვიკრიბებოდით სადმე ყოველთვის, ვიწერდით რაღაც ვიდეოებს, დავდიოდით თუნდაც სკოლიანს, დავდიოდით გარკვეულ ღონისძიებებზე, სადაც ქონდა ინტერვიუები ანუ ადამიანებთან, თუნდაც პოეზიის საღამოებზე, შემდგომ ვიწერდით ანუ პოეტებისგან რაღაც ინტერვიუებს და ანუ ისედაც თუნდაც სახუმარო ვიდეოებს, თუნდაც სერიოზულ ვიდეოებს, საერთო ვიდეოებს გვაქვს გადაღებული.
ბევრი ამბობს, რომ წლევანდელი ეროვნული გამოცდები შედარებით უფრო მარტივი იყო ვიდრე ადრე. რადგან 70%-იანი გრანტის მფლობელი ხარ, მინდა შენც გკითხო ამის შესახებ, ეთანხმები თუ არა? ანუ ჩემი ასეთ ბლოგად გარცებული ჭორებია და ნამდვილად არ იყო წლევანდელი ეროვნული გამოცდები ადვილი. ფიქრობ, რომ იქ თითქმის იგივე სირთულის იყო, უფრო ანუ თუნდაც რთული გახდა და სწორედ ამიტომ არ ვთვლი, რომ ეს არისო ადვილი. მოგზაურობა თუ გიყვარს? მოგზაურობა მეყვარს. და სად გინდა რომ მოგზაურო განსაკუთრებით? ანუ ბავშვობის ოცნება არის ის, რომ წავიდე ნიუ-იორკში, ასევე ძალიან მინდა წავიდე საფრანგეთში, პარიზში და ასევე მინდა წავიდე ვენეციაში. კარგი ნათია, დიდი მადლობა რომ დრო გამონახეთ ჩვენთვის. ეს იყო ჩვეულებრივი დღე სტუდენტური ცხოვრებიდან. გადაცემა მიზანთან ახლოს, მე კი მის წამყვანი მარიტა ბიბილაშვილი. კარგად ბრძანდებოდეთ.